მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე ახის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღის 12-ზე მეთამთა სანეკიძე გაგაცნობთ. Გამოშვებას ვიწყებთ ინფორმაციით, სულ რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ ხდება. ცნობილი მთავარი პროკურორის პირველმა მოადგილემ დავით საყვარელიძემ პირადი განცხადების საფუძველზე თანამდებობა დატოვა. Შესაბამის განცხადებას პროკურატურა ავრცელებს. დავით საყვარელიძის გათავისუფლების შესახებ ბრძანებას იუსტიციის მინისტრმა 2012 წლის 11 ივნის მოაწერა ხელი. Საყვარელიძემ მთავარი პროკურორის პირველ მოადგილედ 2009 წლიდან მუშაობდა. Მანამდე 2008 წლებში იყო თბილისის პროკურორი, 2007-2008 წლებში შიდა ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურორი. Შეგახსენებთ, რომ მედიით გავრცელებული ინფორმაციით საყვარელიძე მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად იქნება წარდგენილი. Ახლა კი დღის სხვა მთავარი თემები. ჯეიმს აპატურაი თბილისში ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში ოფიციალურ შეხვედრებს იწყებს. ამ წუთებში აპატურაი ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძესთან ერთად ნატოს კვირეულს ხსნის. ოფიციალური ცერემონიის შემდეგ ალიანსის გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამთავრობო სტრუქტურების წევრებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებსაც შეხვდება. ამ შეხვედრაზე მისვლას გეგმავენ ექსპერტები, ჟურნალისტები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. რა შედეგებით დასრულდა ჩიკაგოში ნატოს სამიტი, ასეთია შეხვედრის მთავარი თემა. Ალიანსის კვირეულს ნატო საინფორმაციო ცენტრი უკვე მეხუთად ატარებს. ღონისძიების ფარგლებში იგეგმება გასვლითი შეხვედრები სამოქალაქო სექტორთან და ეთნიკურ უმცირესობებთან, სპორტული და კულტურული ღონისძიებები, ასევე კონკურსები. Აპატურაის ვიზიტი უკვე შეაჯამეს საგარეო საქმეთა სამინისტროში უწყებაში გამართული ტრადიციული ბრიფინგის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენლის ჩამოსვლა იყო. თორნიკე კვერენჩხილოზე ჩავთავთ ახლა საგარეო საქმეთა სამინისტროდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე, უფრო კონკრეტულად აპატურაის ვიზიტსა და იმ თემებზე, რომლებზეც სამინისტროში იყო საუბარი. თორნიკე გისმენთ. Tiahtamta ერთ-ერთი პირველი რაზეც ყურადღება გაამახვილა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ იყო ჟენევის მოლაპარაკება და ჟენევის მოლაპარაკების მეოცე რაუნდზე ისაუბრა. Მან როგორც ნინო კალანდაძემ აღნიშნა, მიუხედავად იმისა რომ მოლაპარაკებები უშედეგოდ დასრულდა, აუცილებელია კვლავ გაგრძელდეს მოლაპარაკებები და აღნიშნა რომ 3 ოქტომბერს კვლავ მორიგი რაუნდი გაიმართება ამ შეხვედრების. ნინო კალანდაძემ ასევე ყურადღება გაამახვილა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მოლაპარაკებებზე და აღნიშნა რომ რუსეთი საკუთარ თავზე აღებულ ვალდებულებებს არ ასრულებს და ასევე კალანდაძემ მინისტრის მოადგილემ აღნიშნა კავკასია 2012-ზე რუსული სამხედრო ძალების ძვრებს გააკეთა განცხადება და ისინი განცხადებით მნიშვნელოვანია რომ ოფიციალურმა ძალებმა რუსეთში განცხადება გააკეთონ რომ არ იქნება კავკასია 2012-ში არც ერთი ოკუპირებული რეგიონი ჩართული. ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი საკითხი რაზეც ნინო კალანდაძემ ვისაუბრა, იყო ჯეიმს აპატურაის ვიზიტი. Მან აღნიშნა, რომ აპატურაის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ერთგვარი გაგრძელება ჩიკაგოს სამიტის. Და შეხვედრის მნიშვნელობაზე და დაგეგმილ ღონისძიებებზე ისაუბრა. Ერთ-ერთი პირველი, როგორც შენ აღნიშნე, გიორგი ბარამიძე შეხვდა აპატურაი. Კიდევ ერთი თემა, რომელზეც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა, იყო გრიგოლ ვაშაძის დაგეგმილი ვიზიტები უკრაინასა და პოლონეთში და ამ შეხვედრების დეტალებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ აუცილებელია ამ ორ ქვეყანას შორის გაღმავდეს ურთიერთობები, როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ და სხვა მიმართულებით. ასევე კიდევ ერთი თემა, რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძემ დაანონსა, არის 12-13 ივნის ირლანდიის საგარეო უწყების ვიზიტი საქართველოში. ეს ძირითადი თემები იყო, რაზეც დღეს შაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე ნინო კალანდაძემ გაამახვილა ყურადღება. თამთა. Მადლობა თორნიკე, ეს იყო თორნიკე კორენჩხელაძე საგარეო საქმეთა სამინისტროდან. მან ნინო კალანდაძის ბრიფინგზე გამართული ბრიფინგზე გაკეთებული განცხადებები გაგვაცნო. დეპუტატები დღეიდან ლაზეკის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას იწყებენ. როგორი უნდა იყოს ჯერ არაშენებული ქალაქის სტატუსი, ამ საკითხზე ცვლილებების პროექტს ბიუროს დღევანდელ სხდომაზე წარმოადგენენ. პროექტში წერია, რომ ლაზეკის სტატუსი ორგანულმა კანონმა უნდა განსაზღვროს, თუმცა ჯერ ისევ გაურკვეველია, როდის მომზადდება ორგანული კანონი და რა ჩაიწერება მასში. მართველი გუნდი მხოლოდ იმას ამბობს, რომ ახალ ქალაქს ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსი არ ექნება. პარლამენტში გადაგზავნამდე საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია იხილავდა. დაინერგოს მასთქერი და მასთოფერი ამ მოთხოვნის ავტორები ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ. მიზანი საკანონმდებლო ინიციატივის მომზადება და საჭირო პროცედურების გავლა. დაგეგმილია 30,000-მდე ხელმოწერის შეგროვება, რათა წინადადება პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივის სახით შევიდეს და დეპუტატებისთვის მისი განხილვა უკვე სავალდებულო გახდეს. დღესვე კამპანია ეშენგ ეხება წარმომადგენლების საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს შეხვდებიან. შეხვედრა დღის 5:00-ზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტში გაიმართება.
Egrets odebuli must carry principis sakabelo mauts de blabismir, hvela arhis gashobis valdebulebas gulis hlops. Dresue ahalgazda juriste asociatia sazogadobas inquer nebis gamuts tilebas at gats nobsadat, egrets odebuli must carry principis quatlebia zarmatebit mokmedeps. Ჩვენ მიგვაჩნია რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენ წინადადების არის სწორედ ეს მასტერისთან დაკავშირებული თემატიკა, რა თქმა უნდა აუცილებლად იქნება საუბარი და მე იმედი მაქვს რომ ახლა ამ შეხვედრაზე უფრო გახსნილი იქნება მართველი გუნდი. პრეზენტაციაზე ჩვენ წარმოვადგენთ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას მასტერის პრინციპებთან დაკავშირებით, ანუ სალოდებლო ტრანზიტის პრინციპებთან დაკავშირებით. ეს არის ინსტიტუტი, რომელიც პრინციპში შეიქმნა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ძალიან აქტიურად მოქმედებს, ასევე არსებობს ევროკავშირი directivele და ევროკავშირის ბევრ ქვეყანაშიც ასევე მოქმედებს ასეთი პრინციპები. Საქალაქო სასამართლო დღეს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ პროცესს განაგრძობს. Კონტროლის პალატა კოალიცია ქართულ ოცნებას ადანაშაულებს, რომ მან კომპანიები ბურჯი, ელიტა ბურჯი და გლობალ კონსალტინგ გრუპი პოლიტიკური და საარჩევნო მიზნებისთვის გამოიყენა. Საუბარია ათეულობით სატელიტური ანტენის უფასო დარიგებასა და ავტომანქანებით შეღავათიან მომსახურებაზე. ივანიშვილის ადვოკატი ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ჩამოთვლილი კომპანიები ივანიშვილის სახელზე საერთოდ არ არის დარეგისტრირებული და არც ერთი გარემოება არ ადასტურებს, რომ ეს კომპანიები ქართული ოცნების ლიდერთან რაიმე კავშირშია. Შალვატა დუმაძე მოსამართლეს არაობიექტურობა შეადანაშაულებს. Ადვოკატის არგუმენტი ასეთია. Მოსამართლემ საქმეში არ მიიღო არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ კონტროლის პალატის ოქმი არასწორად იყო შედგენილი. Პროცესი გადაიდო კითხვა-პასუხის ეტაპზე, ერთგან და მეორეგან საპაექრო ეტაპზე. Დღეს გამართება მხარეთაშორის პაექრობა და სავარაუდოდ მოსამართლე გამოაცხადებს თავის გადაწყვეტილებას. Kutaisi ჩატარებული მასშტაბური რეაქცია ზეწოლა კონტროლის პალატიდან ქართული ოცნების აქტივისტების მასობრივი დაკავებები კოალიციის პრესპიკერმა ცოტა ხნის წინ წინაკურას განვითარებული მოვლენები შეაჯამა. Მაია ფანჯიკიძე მიმერეჩი მცხოვრებ მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და იმ ბრალდებებს უპასუხა, რომლებიც ბეჟაშვილის უწყებამ კოალიციას წაუღენა. ფანჯიკიძის ბრიფინგს მეცხრე არხის კორესპონდენტი თამთა ჯანაძე ესწრებოდა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. თამთა, უფრო კონკრეტულად, რა იყო ჟურნალისტებთან დღევანდელ შეხვედრის მთავარი თემები? Ქართული ოცნების პრესპიკერმა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით გაამახვილა ყურადღება. Პირველ რიგში მან იმერეთის მოსახლეობას მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ ეს იყო მეორე დიდი ღონისძიება, რომელიც პარტიამ დაგეგმა და წარმატებით განახორციელა. Მან ასევე ისაუბრა იმ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომელიც გასულ კვირას ქართული ოცნების აქტივისტებზე ქუთაისში განხორციელდა და აღნიშნა, რომ ხელისუფლების მცდელობა, როგორმე ჩაახშოს ოპოზიციური მუხტი, კრახით გვეგვინდება. Ქუთაისლებმა და იმერლებმა კიდევ ერთხელ აჩვენეს, თუ როგორია მხარდაჭერა, როგორია განწყობა, როგორია შემართება ბრძოლისათვის და ჩვენ კიდევ უფრო განგვიმტკიცეს იმის ირწმენა, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ ოქტომბრის აქციებში. Ფანჯიკიძემ ასევე კომენტარი გააკეთა აქციაზე ჟურნალისტების მუშაობასთან დაკავშირებით. Მან კატეგორიულად უარყო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მეცხრე არხის ჟურნალისტები აქციის გაშუქებისას განსაკუთრებული პრივილეგიებით სარგებლობდნენ. Არავის განსაკუთრებული პირობები არ ქონია შექმნილი. Მე ბოდიში მოვიხადე იმის გამო, რომ ჟურნალისტების მუშაობა შეფერხდა გუშინ. Ეს იყო გაუგებრობა, რომელიც გამოწვეული იყო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმითი, რომ ადგილი იყო ძალიან პატარა, იყო სიმჭიდროვე და არ იყო იმისი საშუალება, რომ ყველა შემოსულიყო იქ. Იყო უსაფრთხოების ზომებიც დასაცავი. კიბეზე ასვლა-ჩასვლის დროს მოხდა ჭყლეტის მაგვარი. Ჩვენ გვინდოდა, რომ ყველანაირად თავიდან აგვეცილებინა მსგავსი პრობლემები და ამან გამოიწვია ეს. Მე იმასაც შეგპირდით, რომ ეს ხარვეზი გამოსწორდება შემდეგ აქციებს. Რა შეეხება ბიძინა ივანიშვილის მცდელობას თელასის შესყიდვასთან დაკავშირებით, მაია ფანჯიკიძემ განაცხადა, რომ მის ბიზნეს საქმიანობასთან დაკავშირებით არანაირ ინფორმაციას არ ფლობს. Ეს ყო პირდაპირი ჩართვა მაია ფანჯიკიძის მიერ გამართული ბრიფინგის დეტალები თამთა ჯანაძემ. Გაგვაცნო მაია ფანჯიკიძის დღეს კითხვა თელასეთს და უსვეს გაზეთ ასავალ დასავალთან ინტერვიუში ბიძინა ივანიშვილი არ მალავს, რომ კომპანიის შესყიდვის სურველი აქვს. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ინტერვიუ დღეს გამოქვეყნდა, ციტატა: არ მიყიდია, მაგრამ არ მალავ, რომ და პირდაპირ ვაცხადებ, რომ ნამდვილად მაქვს თელასის ყიდვის სურველი, აცხადებს ბიძინა ივანიშვილი. მაია ფანჯიკიძე კი ამბობს, რომ თელასის თემა ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ინტერესია, რაზეც ის ინფორმაციას არ ფლობს.
Cartulii ați debis cu tăișii acțiunii și săhal xocrai bat monetele obdam uzrabi săhali. Acțiunea zău Luca Kurdanidze de sosos judecătorii ne-a adgălubriu activiste pentru ertat mevidan drogurți. Luca Kurdanidze mânganet xada săhal xocrai ba ertiani organisme erti gundia romalis bolum de ibrizolabs arse bolă regimis de asamart xeblat. Mas miac nierom bizina Ivanișul macvernis gădercanisi mediga acțiunea de debis mere adamiani masă gvertci unda da udges. Martali Kacis sitwa ძალიან დიდი ფასი აქვს და ამ ფასს აფასებს სრულად საქართველოს დრო დადგარო სამშობლოს გადარჩენისთვის ყველანი ერთად უნდა დავდგეთ მე მგონია რომ ყველანი ვალდებული ვართ რომ ამ ადამიანის ირგვლივ ერთი დიდი ერთობა შედგეს რომელიც გამარჯობა გარდავალ იქნება ნამდვილად ველოდი ამდენ ხალხს ნამდვილად ასე რომ მივესალმები იმერეთს მივესალმები ქუთაისს Ai ceram la paracov dit, rascde, basacartul și de rascmohte, bacavela peritituului centaganis, bralia. Avitam hmerti guazlev, șans. Și nu da gauerti ande sucola. Laboristii ertcorean domnul Sarguevan și-au anunțat la șulis partidul de sagange bogat, scade bizgagete, baskeg mausina, sardano, sebuli informații, smihadit partidul liderului, ertsakutar politicul momoval sa da gegmebze, zutat ertsaci metehis eclesiis ezoși și sau preben. Tbilisi sagzao mozdraoba sheperxteba is gadagadebis mshoneblobebis gamo gmirta moidanze satransporto sashualebebi shezghudvebit imozdraveben rogorc tbilisis meriidan atsxedeben shezghudvebi kostavas gamziridan gmirta moidanze shemomavali estakadisa da aseve laguna verestan sanapiroze ori estakadis mshoneblobis gamo aris am adgilebze shezghudvebi mshoneblobis dasrulebamde gagzeldeba meria avto satransporto sashualebebis mzgholebs urchobs rom sva marshrutebit isargeblon Ახალი შებეცნებითი ალმანახი სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს გამოცემის ჰერალდის პრეზენტაცია იგეგმება ალმანახის ავტორი პარლამენტთან არსებული ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოს სტატიები საქართველოს სახელმწიფო და სამხარეო გერბებზე ცნობილი მკვლევარების პუბლიკაციები ქვეყნის შეარაღებული ძალების სიმბოლიკაზე და ჰერალდიკის ზოგადი კანონები ასეთია გამოცემის პირველი ნომერი ავტორები ამბობენ რომ მსგავსი ტიპის ალმანახი საქართველოში პირველად გამოიცემა ჩვენ ბევრს ვუშავთ, ბევრი გეგმა გვაქვს, მაგრამ კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით ვაპირებ წელიწადში სულ ორი ნომერი გამოვიდა, წელს კიდევ მეორე ნომერიც გამოვცეთ. მთავარია რომ მოხდეს ახალგაზრდობის დაინტერესება. ძალიან საინტერესო გამოფენა, ესეთი ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს ჰერალდიკაზე. დაინტერესებული ვარ, ძალიან მიხარია რომ იმართება მსგავსი ორგანიზებები, ძალიან კარგი იქნება თუ კიდევ ბევრი ცნობილი ადამიანების გამოფენები გამართება. Მომდევნო 6 დღე თბილისში ცხელი ამინდებია მოსალოდნელი ჰაერის ტემპერატურა 17-19 გრადუსამდე მიაღწევს ასეთია გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის პროგნოზი მეტეოროლოგები ვარაუდობენ რომ 17 ივნისიდან 20 ივნისამდე მთელი ქვეყნის მასშტაბით აგრელდება უმეტეს რაიონებში იწვიმებს აღმოსავლეთ საქართველოში კი ქარია მოსალოდნელი ზოგიერთ რაიონში ვარაუდობენ სეტყვასაც Reclamăm și noi că cineva pierde prietenii și brundebi te gămușe băsut scoate să axale ambele gând vorbăt cum că Azerbaijanii se zvoare și se vătșel tertila trece băt gălze ormchi visrale begrizalde bă. Azerbaijanul îmi xare stilu psom xuri se vătșel tertila bici axșos. Paralel urat cu aglis tau datui să ministru informații să arțele psom. Vătșel șed scoate să regimi prontis xazec vella mi martule bătir guva. Rece xebam scvarbus. Psom xuri medici nu bătă ormchi visrale psom tiani garabagis aragi rebuli republici share rebuli zale bici ramdeni mijaris cati șeizera. Șegaxane psom psom xeti share rebuli მაძალებმა აზერბაიჯანის პოზიციებს ცეცხლი გუშინ აგდამის ტეტერის ჰერამბოის ფიზულისა და ჰედაბეის რაიონებში გაუხსნა. Turkeci მიწისძვრას მსხვერპლი და მნიშვნელოვანი ნგრევა არ მოხოლეა მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრემ რიხტერის შკალით 6 ბალი შეადგინა. ეპიცენტრი ხმელთაშუა ზღვაში საკურორტო ქალაქ ბოდრუმიდან 100 კილომეტრის მოშორებით დააფიქსირეს. მოსახლეობა პანიკაში ადაშავდა 60-მდე ადამიანი, მათ უმრავლესობას ფსიქოლოგიური შოკი აქვს. ფანჯრიდან გადმოხტომის შედეგად მიღებული ტრამვით საავადმყოფოში 6 ადამიანია გადაყვანილი. ბიძგების განმეორების შიშით მოსახლეობა მღამე ღია ცისქვეშ გაათენა. ბიძგები საბერძნეთის კუნძულ როდოსზე ციგრძნეს. Otaxi viqavi, rodesats xma ori momesma, sheshinebulebi kuchashi gamovida. Plieri rqeva vigzeni, miciskvesha bizgebi daakhloebit 9 var tsuts gagzelda.
Ucraina și Hutsartoliani s-au schorebeli sahli ce am ingra ubedur șemtho vascalak lutsi ori adamiani am schorebleșenobis în greva gamtenis asta aici. Plienet dangreulia rvabine șenobidan musahleobis evacuația și uthmutste atam de mașoli monetele obda. Samașolo brigade bat framete adamiani gada arcines macioris uthitlis bavșu. S-au schorebeli corpusis musahleobad robi dahlum de bare sastum roșe gada ihvanes. Grevis mizezi utsnobiam din dinare obscamotzieba. Moscovșii samartal damțolebe maisis acțiebis organizatorebis sațxovrebel bineps amuțmeben chrekis operație ertroulad Alexei Navalny, Sergei Udalcovis, Ilia Iashinis, Boris Nemtsovis da Xenia Sobchakis binepsi mimdinareobs. Informația pirvelad Alexei Navalnim socialuri kselit Twitterit gaavrcela. Erti tvisin opoziciasa da omon shoris momxtar shetakebastan dakavshirebit samartal damțolebma sisqlis samartlis sakme aghdres da chrekis operatsia savaraudot am shemtkhovas ukavshirdeba. Cinestari monetsemebit Saprangetis saparlamento archevnebshi socialistebi imarjoben François Hollande-is politikurma dzalamdam tsoneta partiam khmebis daakhlobit 46% miigo 577 mandatidan socialistebis blokma savaraudot 289 mandati moipoba qopili prezidentis partiam sakhalkho mozdraobis kavshirma amomrchevolta khmebis daakhlobit 34% daagrova mesame adgilzia Marine Le Pen-is natsionaluri fronti. Ucioala operația Columbiei zooparkși ormuțte șuidițile spilo stomatologiuri, chirurgiuri, ceareva de așcerda veterinarevi sartășorisă brigada sami saatis ganmavlubăși giganturi țhoveli seșuiz gadarčena stilubda. Vede kimeb mai șuiz daplombis procedura spilo stadzinevi șemdek da ițkas operațiis țin specialistevis ertuiani consiliumi mindinareobda. Aseti, uahali ambebi amdroistuiz da golde, ertmanet zustat sam saat zeuhtabit.